Ძიძიგური სახელობის შახტის დასახლებაში ჯალაღანია 9 ნომერში მდებარე კრივის დარბაზი უკვე გარემონტდა. Ახლად გარემონტებული დარბაზის პრეზენტაციას მუნიციპალიტეტის გამგებელთან ერთად ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა სხვა წარმომადგენლებიც დაესწრნენ. Აღნიშნული დარბაზი წლების მანძილზე არ შეკეთებულა და მოკივეებს აქამდე იქ ვარჯიში გაუსაძლის პირობებში უწევდათ. Ადგილობრივი თვითმართველობის გადაწყვეტილებით კრივის დარბაზში სარემონტო სამუშაოები სექტემბერში დაიწყო. Დარბაზში მეტალოპლასტმასით მთლიანად შეიცვალა ფანჯრები, შეიღება კედლები, გაკეთდა ჭერი და ელექტროგაყვანილობა. Აქვე გარემონტდა გასახთელი ოთახი. Კაპიტალური რემონტი ჩატარდა ასევე სველი წერტილების მოსაწესრიგებლად. Კრივის დარბაზის სარეაბილიტაციო სამუშაოები ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებით დაფინანსდა. Დარბაზში უახლოეს პერიოდში დაიგება ქეჩა და ჩაირთვება ელექტროენერგიაც. Დღეისთვის ვარ ბედნიერი კაცი, რომ პატარა წვლილი შევიტანე იმ ადამიანების აქტიურ ცხოვრებაში ჩაბმისათვის, სპორტული ცხოვრებაში ჩაბმისათვის, როგორც არიან ახლა ეს პატარა ბიჭუნები, რომლებიც ძალიან დიდ იმედს იძლევიან, ძალიან დიდი ენთუზიაზმით ვარჯიშობენ, ძალიან კარგი ტრენერი ყავთ და საცოდობა იყო, რომ ამ ადამიანებს ელემენტარული პირობები არ ჰქონდათ. Და დღეს საშუალო დონის უფრო მაღალი დარბაზი შევქმენით. Ეხლა აქ ერთადერთი რაც პატარა დისკომფორტს იწვევს, ეს არის იატაკის მოწყობა. ჩვენ ახლა ამ მაზედაც გამოყოფთ სახსრებს. Სახსრები გამოყავით ამხანაგობასთან მიმართებაში, ამ კორპუსს თავისი ამხანაგობა ყავს და ამხანაგობის დაფინანსების ხარჯიდან აღსდგა ეს ჩვენი სპორტული დაწესებულება. Ძალიან დიდი მადლობა ყველას აწყებული გამგებლიდან, სპორტ სკოლას ყველას დიდი მადლობა. ჩვენს რა თქმა უნდა ვიწვალეთ, მაგრამ მგონი ყველაფერი ყველაფერს გავს უკვე. გაკეთდა სველი წერტილიც, განათება. ყველაფერი ბავშვები, ორი ჯგუფი მყავს, დიდები, პატარები. დაახლოებით 24 ბავშვი არის, ეხლა უფრო მოიმატებს კიდევ. ძალიან ცუდი პირობები იყო, ტუალეტი არ იყო, გასახდელი ძალიან ცუდი იყო, წესიერად ვერ ვიხდიდით. Აქ კიდევ ამოტეხილი იყო, არ იყო ისეთი პირობები, რომ აქ ვივარჯიშა. Ძალიან ცუდი პირობები იყო, დენი არ ჰქონდა და ზამთარში ძალიან ჩამობნელებული იყო და ვერ ვარჯიშობდი და კარგი. დასთარებია ყველაფერი, ძალიან მოგვეწონა და ძალიან კარგი არის ყველაფერი და მალაზე წამთავრობა. დარბაზის პრეზენტაციის დღეს პატარა მოკრივეებმა იქ დამსწრე საზოგადოებას ცირესაჩვენებელი ბრძოლები წარუდგინეს.